თქვენო აღმატებულებამ ქალბატონო დედაო. მე მინდა გითხრათ ჩემი ფიქრები თქვენი შვილის შესახებ. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ გაქვთ ორი ბიზნესი. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან განათლებული, წარმატებული, ფინანსურად ძლიერი ბაგრატიონთა შტოს წარმომადგენელი ქალბატონი ბრძანდებით, მე თქვენი არაფერი არ მაინტერესებს გარდა ერთისა, თქვენი ვაჟისა. მე ჭკუას ვკეტავ მას. ვგიჟდები მასზე, გონება მებინდება. ჩემი სიყვარულია. არა, რა მოგეწონა ამაში მითხარ? რა გაინახე, ერთი პლუსი მითხარი ამისი და გამშუმტები. აი მე წუდა გავეცი. არა, ცოტა მოდებილო კია, მაგრამ არა უშავს, წავა. მოიცა. შენ რა სიტყვა თქვი? განმეორე? არა, ცოტა მოდებილოა მეთქი, უბრალოდ გავიყურე. ეხლა კარგად მომისმინე? მე და ჩემ შვილს შორის რაც ხდება? ეგ ჩვენი ამბავია. მაგრამ შენ ვინ მოგცა ამის უფლება? მოდი აქ! ვერასდროს ვერ ვიტანდი ამ დამპალ გოგოს. ხო ვაგლიჯე თავისი ხელოვნური ხმა. ეხლა მივეცი საშუალება ბუნებრივი ჯანსაღი ჯანმრთელი გადაინერგოს და ისტორიული ფრაზა თქვას. მე თმა ჰეარლაინში გადავინერგე. წაკლა.